განვითარება. ჩვენ ყველა წამყვან სახელმწიფოსთან, მათ შორის ევროკავშირის 17 ქვეყანასთან გვაქვს გაფორმებული შესაბამისი მემორანდუმი, რაც საშუალებას გაძლევთ, რომ თქვენი პროფესია წარმოაჩინოთ სოფლიოს ყველა წერტილში. დღეს ჩვენ საზღვაო სასწავლებლების ისტორიაში პირველად საქართველოში საერთაშორისო ცურვაში სიმბოლურად გავუშვებთ ბათუმის სასწავლებლის გემს სახელწოდებით კადეტი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა იმისთვის, რომ ჩვენ დავაკმაყოფილოთ ყველა საერთაშორისო სტანდარტი და ერთხელ და სამუდამოდ გადავჭრათ ის პრობლემა, რასაც ერქვა ჩვენი მეზღვაურებისთვის საერთაშორისო სერტიფიცირების პროცედურა. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ მეზღვაურთა საერთაშორისო დღე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროფესია, განსაკუთრებით ჩვენი რეგიონისთვის, ჩვენი კუთხისთვის. და დღეს, როცა ჩვენ ხედავთ ჩვენს ახალგაზრდებს, ახალგაზრდა მეზღვაურებს, სტუდენტებს, განოწყობილ თეთრ ფორმებში, ეს არის ჩვენი სიამაყე და ეს არის ბათუმის შესაბამისი კოლორიტი. მე მინდა მიულოცო ყველა მსოფლიო მეზღვაურებს, განსაკუთრებით ქართველ მეზღვაურებს და ჩვენ სტუდენტებს. დღევანდელ წელს ჩვენ ხვდებით ახალი საზღვაო აკადემიის სასწავლებელი გემით, რომელიც დღეს გავა შორეულ საერთაშორისო ნაოსნობაში. მომბე ამ დროს ის დასრულებული